მოგესალმებით მეგობრებო, ვარ Crazy Math-ზე. დღეს შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, სადაც გავათამაშებთ ძალიან მაგარი აკაუნტებს, რომელიც დაგპირდით ერთი თვის უკან. Ну ძალიან მაგარი აკაუნტებია და რა თქმა უნდა, მადლობა უნდა გადაახოთ ვინც გვაჩქა ეს ბაზები, მათი არქივები რა თქმა უნდა გამოჩნდება ეკრანზე და გთხოვთ გამოვიწეროთ და რა თქმა უნდა ლინკიც იქნება აღწერაში. Ну ძალიან ბევრი მიიღო მონაწილეობა, მოაგროვა 1000-ზე მეტი ლაიქი და ძალიან ბევრი კომენტარი დაიწერა. მადლობა თქვენ რომ იღებთ მონაწილეობას ჩემს გათამაშებაში. Ну ძალიან მაგარი აკაუნტები თამაშდება, ძალიან მაგარი აკაუნტებია და გამარჯვებულის გამოსავლენად დაგვეხმარება ერთ-ერთი საიტი. სადაც ჩასმულია ჩვენი ვიდეოს ლინკი და რა თქმა უნდა მოაგდებს კომენტარს და ჩვენ გამოვავლენთ გამარჯვებულს. Ну იმასაც გეტყვით რომ პირველი კომენტარი რომელიც მოواردება ის არ იქნება გამარჯვებული, მესამე რომელიც მოواردება ის მიიღებს ჯერ 4 ლეგენდარიან აკაუნტს და მეორე გამარჯვებულსაც როდესაც გამოვავლენთ ის მიიღებს 11 ლეგენდარიან აკაუნტს. Ну როგორც ხედავთ მეგობრებო, ამ ვიდეოს აქვს 1474 ლაიქი, 701 კომენტარი და 8455 ნახვა. ძალიან მაგარია, მშვენიერია. Ну, დავიწყოთ ახლა მეგობრებო, გამარჯვებულის გამოვლენა და დავიწყოთ ახლა პირველი კომენტარი, ვისი იქნება, როგორც ხედავთ აანალიზებს და ნახოთ პირველი ვინ იქნება და რა თქმა უნდა ის არ მიიღებს აკაუნტს, მესამე რომელიც ამოواردება ის ადამიანი მიიღებს აკაუნტს. გიგი არის გეიმერი და სამწუხაროდ გიგი ვერ მიიღო პირველი აკაუნტი. ნახოთ მეორე კომენტარი, ვინ დაწერა და ვისი ამოواردება მეორე კომენტარი. მეორე კომენტარის ავტორი არის Medi Games-ი. სამწუხაროდ მანაც ვერ მოიგო ეს პირველი აკაუნტი და ნახოთ ახლა ვინც ამოواردება, იგი მიიღებს 4 ლეგენდარიან აკაუნტს. ნახოთ ვინ არის სისიღბლიანი ადამიანი და ეს არის სელენჯი ჯორჯია, თუ სწორედ კითხულობ სახელს ბოდიში თუ არასწორად წავკითხე ასე შემდეგ. მაგარი ხარ მათეო, მადლობა მეგობარო, მადლობა და რა თქმა უნდა Facebook-ის ლინკიც გვაჩვენა რომ შევამოწოთ მართლაც გააზიარა თუ არა ჩვენი ვიდეო და გადავიდეთ და ნახოთ გააზიარებული აქვს თუ არა. Ну ჩამოყვეთ მეგობრებო, ჩამოყვეთ და როგორც ხედავთ მას გაზიარებული აქვს ჩვენი ვიდეო, ძალიან კარგი. გიორგი შარვაშიძეს ეკუთვნის პირველი აკაუნტი. გიორგი დამიკავშირდი და აუცილებლად გადმოგცემ პირველ აკაუნტს. მადლობა რომ მიიღე მონაწილეობა და ეხა გადავიდეთ და გამოვავლინოთ მეგობრებო მეორე და მთავარი აკაუნტის გამარჯვებული. მოდით ეს გამოვრთოთ და ახალად დავიწყოთ და მესამე კომენტარი რომელიც ამოواردება, იგი მიიღებს რა თქმა უნდა მთავარ აკაუნტს. Ну დავიწყოთ მეგობრებო, ახლა გააანალიზებს რა თქმა უნდა და ამოვარდება პირველი კომენტარი და რა თქმა უნდა პირველი კომენტარის ავტორი სამწუხაროდ ვერ მოიგებს, ვერც მეორე და მესამე მოიგებს. World of Royale ამოვარდა პირველი, იმედია მოიგებო, სამწუხაროდ ვერ მოიგო ამ ადამიანმა. Да, нахот მეორე კომენტარის ავტორი ვინ იქნება? მეორე კომენტარის ავტორი არის ეს ადამიანი და ნახოთ ახლა ვინც ამოواردება, იგი მიიღებს აკაუნტს და იქნება მთავარი 11 ლეგენდარიანი აკაუნტის გამარჯვებული. ნახოთ ვინ იქნება ეს ადამიანი 1 2 და 3 და ეს არის მეგობრებო ლუკა კიკნაძე. არა, ჰეპი ნიუ იერო დაგვიწერა, მაგრამ ლუკამ არ ჩასვა თავისი Facebook-ის ლინკი, შესაბამისად იგი ვერ იქნება გამარჯვებული. ბოდიში ლუკა, იმიტომ რომ უნდა გეზიარებინა ეს ვიდეო, რომ მოიგო აკაუნთი და სამწუხაროა ნამდვილად და ნახოთ ვინ იქნება გამარჯვებული და თუ აქვს გაზიარებული ჩვენი ვიდეო და ეს არის მეგობრებო და არც ამ ადამიანს აქვს გაზიარებული. Geo Clashery. ცუდია, სამწუხაროა რომ არ გააზიარეთ მეგობრებო და ნახოთ ვინ იქნება შემდეგი და იმედია ახლა მაინც გამოვალეთ გამარჯვებულს და ეს არის Geo Gamery და არც ამან გაგვიზიარა ვიდეო. სამწუხაროა მეგობრებო, ახლა წარმოიდგინეთ როგორ გული დაგწყდებათ, მაგრამ წესები იყო ასეთი, რას ვისაუბრთ და ნახოთ ვინ იქნება გამარჯვებული და იმედია გაზიარებული აქ ამ ადამიანს და ეს არის The Gamery. კარგი ხალხო, ვინ მოიგო გვიწერს? შენ მოიგებდი რომ გაგეზიარებინა ვიდეო, მოიგებდი ნამდვილად, მაგრამ ვერ მოიგე ახლა და ნახოთ ვისი კომენტარი ამოواردება შემდეგი და ეს არის Nika 760p. ორიენ აკაუნთი მაწყობს. Ну სამწუხაროდ მეგობრებო, არც ამ ადამიანს აქვს გაზიარებული, არ ვიცი რატო, უკვე მე რამდენეთ და ნახოთ იმედია ამ ადამიანს მაინც იქნება გაზიარებული და შემდეგი არის მეგობრებო Demiko Gamery. გილოცავ ახალ წესო. არც ამ ადამიანმა გააზიარა ჩვენი ვიდეო. მეგობრებო, წესები იყო ასეთი, რომ უნდა გაგეზიარებინა ჩვენი ვიდეო და სამწუხაროდ არ გააზიარეთ და ვერ მოიგეთ აკაუნტები და გოლი არ დაგწყდეთ. არა უშავს, კიდე გვექნება გათამაშება აუცილებლად და ნახოთ ვინ იქნება გამარჯვებული და ეს არის დიმა ჭიკაიძე. ნახოთ დიმას თუ აქვს გაზიარებული ჩვენი ვიდეო, გადავიდეთ მის Facebook-ზე და იმედია დიმას აქვს გაზიარებული და მოიგებს რა თქმა უნდა ჩვენს
მთავარ ეკაუნტს. ჩამოყვეთ მეგობრებო, ჩამოყვეთ და ნახოთ იმას თუ აქვს გაზიარებული ჩვენი ვიდეო და როგორც ხედავთ მეგობრებო, გამოიწერეთ ეს არქივი და დალაიქეთ თუ უწერია, გააზიარა ჩვენი ვიდეო დიმამ. გილოცავ დიმა შენოიგე მთავარი 11 ლეგენდარიანი ეკაუნტი, ძალიან მაგარია, გილოცავ. დამიკავშირდი Facebook-ზე და გადმოგეცემა რა თქმა უნდა. Ну, სულ ეს იყო დღეისთვის, გავათამაშეთ ორი ძალიან მაგარი ეკაუნტი. რა ვიცი, გული არ დაწყეთ, ვინც ვერ მოიგეთ. კიდე გვექნება რა თქმა უნდა ასეთი გათამაშებები და ლაიქეთ ვიდეო და თუ აო 1000 ლაიქზე ძალიან მაგარი ვიდეო გამოვა მეგობრებო და ლაიქეთ ეს ვიდეო აიყვანეთ 1000 ლაიქზე და მალე გამოვა როგორც გითხარით შემდეგი ვიდეო აბა თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე.